Sarchevno campaign's Hilshi Charchenili National Rimozrao, Bamorigit Aromatablo Vishemdek, Isab Heli Supla Bishets was a Saubrops. Sarchevno Marxis Muhedavat, Grigol Vasha, the political jeans Arkargaus, Tabzola Sisev, Ertkaziani Party, Bizdahmare Vitak Zelebs, Tronax Michal Saakashulsats, Kwernidan Gaxelma President, Madres Rustav of the Shekrebul, Active Sutra, from Tudau Zaheben, Pizikurat Madguer did Gachendeba, Ogondardau Concreta Bias with Tuchmeletit. Saakashulis, Revolutionary Scenari, Imediscuit. Magorebel Ma, Bevrad upro adre itsoda, vidre Sakartvelos qopili mtavar sardali, sajarod moqveboda qopili prezidenti, romelmats sakutari kveqnis mokhalakheobaze mkholod imitom tkva uari, rom martmsajulebas gakceoda. Revanshze, destabilizatsiaze da sakhamtsipo gadatrialebaze meotsnebe Saakashvili. Nakhet tsotne Gegechkoris spetsialur reportashshi. Miukhedaot imise ra shedegebi dadgeba da imedia ro shedegi maits ikneba. Ჩვენ გადავდივართ მასობრივ დაუმორჩილებლობის მოძრაობაზე. Მე მოუწოდებ საქართველოს პოლიციას, დადგეს ხალხის მხარეს. Მე მოუწოდებ შეერაღებულ ძალებს არ შეასრულო უკანონო დანებები. ის მოწოდებები, რომელიც მან თავდაცვის უწყების წარმომადგენლების და სამხედროების მიმართ და პოლიციის მიმართ გაკეთა, აშკარად ანტიკონსტიტუციურია, იმიტომ რომ მას არანაირი უფლება არ აქვს მოუწოდოს ამ ადამიანებს არ დაემორჩილონ ხელისუფლებას. ამიტომ ასეთი მოწოდება, რა თქმა უნდა, დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. Იურისტი და უფლებადამცველი ლია მუხაშავრია მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადება საფრთხის შემცველია. Ის სამართალდამცავ ორგანოებს ექსპრეზიდენტის დანაშაულებრივ და ანტიკონსტიტუციურ მოწოდებაზე შესაბამისი რეაგირებისაკენ მოუწოდებს. Ამის გამო მას შეიძლება დაეკისროს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. Საკითხავია, ვინ იზავს ამას და ექნება თუ არა საკმარისი გამბედაობა და კვალიფიკაცია საქართველოს მთავარ პროკურორს. Მე ვფიქრობ, რომ თანაგუნდელებს ყოფნით გონიერება, რომ არ აყვნენ ასეთ მოწოდებს, მაგრამ ძალიან კარგად ესმით, რომ ეს ქმედებები შეიძლება სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი იყოს. Გარდა ამისა, მათ უფრო კარგად ესმით არსებული რეალობა დღეს საქართველოს საზოგადოებაში, რომელსაც ყველაზე მეტად სტაბილიზაციის მოთხოვნა აქვს. ამიტომ არანაირ ასეთ მოწოდებებს, მე ვფიქრობ, საზოგადოება არ აყვება. Ამ განცხადებასთან დაკავშირებით გაერთიანებულმა ოპოზიციამ გააკეთა განცხადება, რომ ეს არ არის გაერთიანებული ოპოზიციის პოზიცია, ეს არის კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილის მოსაზრება და განაცხადი, რაც მან გააკეთა, და ძალა გადაწყვეტილების არის აქ, გაერთიანებულ ოპოზიციაში. გამჭრია ხობა თუ ერთგვარი ტაქტიკა? თანაგუნდელები ემიჯნებიან სააკაშვილის განცხადებებს, თუმცა პარალელურად გამენ ნაბიჯებს მათი ლიდერის სასურველის სცენარით. იწყებენ ქუჩის მასობრივ პროტესტს, თანაც ამ სამზადისში ისევ აქტიურად ყავს ჩართული სააკაშვილი, ადამიანი, რომლის ისტორიკაც თან არ მოსწონთ. Თან არც იმის თქმას ურთ, რომ სააკაშვილის მოწოდება დაუმორჩილებლობისაკენ დანაშაულია. Არა, არ არის ეს ფაქტი. Არა, არა, არეულობა არ სურს სააკაშვილის ქვეყანაში. დაუმორჩილებლობა ჯარის რას ნიშნავს, ბაბადები? Რას? Რომ ჯარი არ დაემორჩილა. Მან თქვა, მან კიდე ერთხელ. Ეს არეულობა არის. Კი ბატონო. კიდე ერთხელ, ეს არის მისი პერსონალური, არა. დაუმორჩილებლობა, ეს არ არის არეულობა ქვეყანაში? სააკაშვილმა შეცვალა თავისი განცხადება, სააკაშვილმა ფილარმონიაში ჩარცვას აბსოლუტურად წყვილი განცხადება გააკეთა. Არჩევნების მეორე ტურისათვის გაერთიანებული ოპოზიციის ერთობა კითხვის ნიშნის ქვეშ, სწორედ არჩევნების ღამეს, მიხეილ სააკაშვილის განცხადების შემდეგ აღმოჩნდა. მიხეილ სააკაშვილს აქვს უფლება თვითონ ისაუბროს, რაც სურს იმაზე, როცა ყოფილი ექსპრეზიდენტის რევოლუციური რიტორიკა მიუღებელი აღმოჩნდა მათთვის, ვინც ერთხელ უკვე გაეყარა სააკაშვილს იმავე მიზეზით. რევოლუციური სცენარი და სხვანაირი არ უყვარავს, სხვანაირი კავკოს ინტუიციას ვენდობით ხეა. გამოვიყურებთ, უყურ დამარცხებულები და კიდევ ბევრი ხალხი მობილიზება. არა, მოგვიგებენ, ყველა ვარიანტში მოგვიგებენ, არჩევნებს ეს ვიცი და ხალხი. შეიძლება პარაშენკოს არ ეთავ. მაშინ სააკაშვილი მის მხარდამჭერებს სამ დღეში ქვეყანაში დაბრუნებასაც სპირდებოდა. Revolutionary scenari ჩაიშალა, რადგან ის მიუღებელი აღმოჩნდა მისი თანაგუნდელებისათვის, რომლებიც მალევე ნაციონალურ მოძრაობას გამოეყვნენ და სააკაშვილი მუზეუმის ექსპონატსა და ჯარცაც კი შეადარეს. ეს მანქანა შეიძლება მოიცვალო ჯარჩი. არჩევნებში დამარცხებული პარტიიდან გაქცეულებისათვის სააკაშვილმა ფასივ ისევ შეიძინა. ეს მას შემდეგ, რაც მისმა საპრეზიდენტო კანდიდატმა არჩევნების პირველ ტურში ბაქრაძეზე მეტი ხმები დააგროვა. ევროპული საქართველოს წევრები მეორე ტურისი ნაციონალური მოძრაობის წიაღში დაბრუნდნენ. თუმცა უკვე მეორე ტურის შემდეგ მიხეილ სააკაშვილისეული სცენარი ისევ მიუღებელი აღმოჩნდა.
ჩვენთვის მიუღებელია ნებისმიერი ისეთი ტიპის მოწოდება და პოლიტიკური აქტივობა, რომელიც იწვევს ქვეყანაში დესტაბილიზაციას და რომელიც იწვევს განსაკუთრებით სამართალდაცვითი ორგანოების, პოლიციის და არმიის ჩართულობას პოლიტიკურ პროცესებში. ბოკერიას განსულყოფილი კომენტარი ვერ მივიღეთ. ვერ მოვიცმინეთ ვერც გიგი უგულავას პოზიცია, რომელიც თანაგუნდელების პოლიტსაბჭოს არ დასწრებია და საკუთარი მოსაზრება საზოგადოებას მხოლოდ სოციალური ქსელით აცნობა. აქციებზე ყოველთვის გაისმის გვერდითი იდეები, არასწორი და ხშირად მიუღებელი განცხადებები. ეს თანმდევი პროცესია. ასეთი რამ ცხადია, უნდა გავაპროტესტოთ, მაგრამ მთავარი თემიდან ფოკუსი არ უნდა გადავიტანოთ. პროპორციული საპარლამენტო არჩევნების გარშემო უნდა გავერთიანდეთ. სხვა თემებზე ცხადია გვექნება განსხვავებული პოზიციები. აქ ევროპული საქართველოს როგორც საპარლამენტო უმცირესობის როლი განსაკუთრებულია. ამიტომ მე პირადად მივდივარ კვირის აქციაზე. ადამიანმა, რომელმაც ჩაიდინა ყველაფერი დაუშვებელი პოლიტიკაში საქართველოში, ყველაფერი დაუშვებელი პოლიტიკაში უკრაინაში, რომელმაც უარი თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე, როგორ შეიძლება, რომ მოსახლეობის სერიოზული ნაწილისთვის რჩებოდეს პოლიტიკურ ლიდერად? ეს მხოლოდ იმიტომ, რომ მისი ყოფილი პარტიის დღევანდელი ხელმძღვანელობა ვერ ახერხებს მისი ჩრდილიდან გამოსვლას, სურთ მისი მეშვეობით მიიღონ ამორჩეველთა ხმები, ოღონდ მერე ბოლო მომენტში აღარ სურთ გაყვნენ მის მიერ დასახულ, რა თქმა უნდა, არასწორ გზებს. დავით ოსუფაშვილი მიიჩნევს, რომ თუკი ნაციონალური მოძრაობა ბოლომდე არ გაემიჯნება რევოლუციონერ სააკაშვილს, ის ვერ დაემკვიდრებს დამოუკიდებელ ადგილს ქართულ პოლიტიკაში. თუმცა მაინც დარწმუნებულია, რომ ნაციონალური მოძრაობა ეს ის ძალა არაა, რომელმაც ქართული ოცნება უნდა შეცვალოს. გაოგნებული ვარ, როგორ მოახერხა ქართულმა ოცნებამ ის, რომ აი ასეთი ბიოგრაფიის მქონე ადამიანი საქართველოში კვლავ პოპულარულია. იმიტომ რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის სააკაშვილზე ნოსტალგია კი არაა მისი, ასე ვთქვათ, პატივისცემის მიზეზი. მოქმედი ხელისუფლების შეცდომებზეა ეს რეაგირება. სააკაშვილს და მის თანამოაზრეებს მხოლოდ რევოლუციური, მხოლოდ არეულობის გზით და მხოლოდ ანტისახელმწიფოებრივი მეთოდებით და უკანონო გზით წარმოუდგენია რევანშის მიღწევა. საპარლამენტო უმრავლესობისა და ქართული ოცნების წევრი ეკა ბესელია მიიჩნევს, რომ სწორედ რევანშის სყურული აიძულებთ მათ ოპონენტებს არაღიარონ არჩევნებში დამარცხება. მისი თქმით, რევოლუციური ზრახვები, რომელსაც ახლა ოპოზიცია ავლენს, დიდი ხნით ადრე იყო დაგეგმილი. ბესელიას მტკიცებით, ეს ჩანდა მედიით გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებშიც და ბოლოს დაგვირგვინდა სააკაშვილის ღია მოწოდებით დაუმორჩილებლობისაკენ. პრაქტიკულად ეს იყო მოწოდება იმგვარი, რომელიც წითელ ხაზებს კვეთს. ეს არის ყველაზე სახიფათო, ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი, იმიტომ რომ ეს არის ის სტრუქტურები, ის შენაერთები, რომელზედაც ქვეყნის უსაფრთხოება, თავდაცვა და საზოგადოების სიმშვიდე გადის. ეს არის ავანტყოფიერია რა, ეს არის ამათ თანამ არ დააჯვავ თავზე და სანამ დედას არ მოუყნავ, ვერ იგებენ ვერაფერს. ეგრე იყო ხალხთან ცხოვრება, ხალხი ხარაპირი. სააკაშვილისა და მისი ოჯახის წევრების დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ კარგად გამოჩნდა ჩანაწერში, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში ერთ-ერთმა უკრაინულმა ვებგვერდმა გაავრცელა. მაშინ ამ სააგენტომისიც დაანონსა, რომ გამქვეყნებოდა სხვა ჩანაწერებიც და ასეც მოხდა. თქვენ რაღაც არახავთ რევოლუციის ხასიათს. შეგვიძლია გადავადოთ ამათთან ხომ ან დროს დავუყოთ. და თუ იტყვის რიგარეში არჩევეს ბოდიშვილი, უნდა გადაიყოლოს პოზიცია რევოლუციურში. ამ აუდიო ჩანაწერამდე, რომლის ავთენტიკურობაც დადგენილი არ არის, იყო სააკაშვილის Facebook Live-ი, რომლის საშუალებითაც საქართველოსთან გაქცეულმა ექსპრეზიდენტმა რევოლუცია დაანონსა. მათი ახლო ხელისუფლებას ახლოც არ იქნებიან წლის ბოლოს უკვე. ნაციონალური მოძრაობის გარშემო შეკრება დაიწყეს ძველმა თანაგუნდელებმა. სავარაუდოდ რევოლუციურ სცენაში ჩართულები არიან ახალაია და ადეიშვილიც. იმედმა ქუთაისის აეროპორტში გადაიღო, როგორც ჩამოფრინდა ბუდაპეშტიდან კუდის ყოფილი მაღალჩინოსანი. კაცრების საქმის ერთ-ერთი ბრალდებული რუსლან შამახია და მასთან ერთად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი ალექსანდრე ქობალია. არ ყოფილა ახალაიასთან, როგორ დაგიმწიფეთ? არავის არ შეხვედრი ვარ, არავის. ყოფილი არის შენთვის იმ ნაბიჯის გადადგმა, რომელიც ჩვენ ვისაუბრეთ. საერთო საქმეში ნაციონალური მოძრაობის გვერდით დადნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც მკვეთრად იყვნენ დაპირისპირებული მიხეილ სააკაშვილთან და მის პარტიასთან.
მათ შორის არიან რესპუბლიკელები და ირაკლი ოქრუაშვილი. სიტუაცია არის განსხვავებული, თუ ხდება არჩევნების მასიური დაკავება, ეს სხვა მდგომარეობა. ნაციონალური მოძრაობა მთელი წინასაარჩევნო პერიოდი ამტკიცებდა, რომ ქართული ოცნება არჩევნებს გააყალბებდა. ამ რიტორიკაში ჩაება მესამე სექტორი, რომელიც მტკიცებულებების გარეშე მხოლოდ ინკოგნიტო წყაროზე დაყნობით აცხადებდა, რომ ხელისუფლება ყალბპირადობის მოწმობებს ბეჭდავდა. ყალბი პირადობის მოწმობები. დღეს გრიგოლ ვაშაძემ აქციაზე წარმოადგინა პირადობის მოწმობები, რომელიც ლანჩხუთის საკრებულოს დეპუტატის კახა ასკურავას თქმით მან გადაყრილი იპოვა. ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატი კახა ასკურავა პროკურატურაში გამოკითხვაზე დაიბარეს. განცხადება გააკეთა სერვისების განვითარების სააგენტომ. ლანჩხუთის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრის მიერ აღმოჩენილი ყველა პირადობის მოწმობა გაუქმებულია ნაციონალური მოძრაობის მართველობის ხანაში. ფლობელთა გარდაცვალების ფაქტის გამო. ხოლო საარჩევნო სიაში ამოქალაქეთა მონაცემები რა თქმა უნდა არ ფიგურირებს. ბოლოკლევის თანახმად არჩევნებში გრიგოლ ვაშაძე იმარჯვებს. რუსთავი ორი დაკვეთილი კვლევებით საზოგადოებას ეუბნებოდა, რომ გრიგოლ ვაშაძის გამარჯობა გარანტირებული იყო. იყო სპეკულაციები ჯარზე, იმის მტკიცებით, რომ ქართული ოცნება ქართველი ჯარისკაცების ჰააგაში გასამართლებას ცდილობდა. ბოლოს კი მივიღეთ მოწოდება ჯარისა და პოლიციის მიმართ დაუმორჩილებლობისაკენ. ჩვენ გადავდივართ მასობრივ დაუმორჩილებლობის მოძრაობაზე